მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ CS:GO skins-ზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს 2000 დოლარი, წინა ვიდეოში რაც მოვიგეთ. დღეს დავადეპოზიტეთ ისევ. გავყიდე რაც იყო და ვნახოთ რა გამოგვივა. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ. პრომო კოდი საიტზე არის ZERONO, სადაც აი აქ რო შეიყვანთ და გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხებათ 10% ზემოდან, ასევე 50 ცენტს ისე გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. დეპოზიტზე გვაქვს გათამაშება, სადაც აი ესეთი სამი დანა თამაშდება, ეს ახალი დამატებული მაქვს. და ეხა ნახეთ რას ვიზავ ამას ჩამოვწევ 5 დოლარზე. ხო, 10 იყო, გავხადე 5. 5 დოლარს თუ დაადეპოზიტებთ, სამივე აი ამ სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. თანაც ეს ორი უკვე დიდი ხანია და მალე გათამაშდება, ასე რომ შეიძლება ეხა რო უყურებ და დაადეპოზიტო აი ამ ორი სკინიდან რომელიმე მოიგო. და შეიძლება ესეც, იმიტომ რომ რავი, რენდომადაა მაინც. ასე რომ გისურვებთ წარმატებებს, თუ 3 დოლარს დაადეპოზიტებთ, მარტო ამ ორში მიიღებთ, თუ 5 დოლარს დაადეპოზიტებთ, სამივეში მიიღებთ, ასე რომ წარმატებები, თუ 5 ამოგივარდა დეპოზიტის დროს, საჩუქარი, ნუ ყველაზე იაფიანი 369 დოლარიანის მოიგებთ. კაი, წარმატებები ყველას. ეხა ორი სიტყვით გეტყვით კიდე პირად სვაპზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ან შეიძინოთ უბრალოდ სთორში. თრეიდში გვაქვს 35%-იანი ბონუსი პრომოკოდ ZERONO-ზე. კარგი, ესეც გითხარით. შეგვიძლია ეხა აქ გავხსნათ კეისები. მოდი ერთი ეს გავხსნათ. აი აქ დამალული ყუთია, რომელსაც გავხსნი ორ ცალს. აი ესე. 30 დოლარში აბა რა დაგვიგდო, ვნახოთ. 20 დოლარი დაახლოებით. კარგი. მოდი ეს გავხსნათ აბა ორი ცალი. აქაც არაფერი არ დაგვიგდო. გავტესტოთ ყველაფერი, ესეც გატესტილი გვაქვს, მაგრამ მაინც იქნებ აგდებს ამას, აქ კიდე ბევრი კაი რაღაცაა. საკმაოდ. აქაც არაფერს არ გვიგდებს. ეხა ეს რა არის? Share, ანუ ეს ლინკი შეგიძლიათ გამოიყენოთ და უფასოდ გახსნათ кейსი, რო იცოდეთ, რავი, აგერ. მე თუ გავხსნი, თქვენ შეგიძლიათ გახსნათ. ვიღაც უნდა გაუგზავნო, ხო, თქვენ უნდა იმას გახსნათ, მოკლედ, რა ვინც გახსნით, გახსნით. კარგი. ეს აქ ზემოთ ამოუტანიათ, ხედავ? თუ მე ჩავსკროლე უბრალოდ ძალიან დაბლა, როგორ ჩავსკროლე ხალხო ესე ძალიან დაბლა? კაი, new skin რომელია? დავაი, new ორი ცალი. ეს ხო წეღან გავხსნე. შენი დედა ვატი. არაფერი აქაც. კაროჩე, ყველაზე კაი სკინი არის, კი არა, кейსი, ეს რადიო სტანცია, მე როგორც ვატყობ რა, მაგრამ არაფერი არ დაგვიგდო. ეს შეიძლება 500 დოლარიანიც დააგდოს, იკაიფ. აბა ჩემი საყვარელი кейსი სამი ცალი. ლიჟბი არ დამიგდოს ფამას, დალში რაც გინდა დააგდე. იქით არ გადახვალ? იქით უკეთესი იყო მე მგონი. რამდენი დაგვიგდო? 200 დოლარი. აბა ეს ორი. სადღაც რაღაცას უნდა ოპა, აბა რა ხარისხია ეს? მე ეს რა გლოკია ხალხო არ გავგიჟდე. მე ამას ვალდებულობ ძვირიანი იქნებოდა, ეს რა დამიგდია აქ შეხედეთ. <laughs> ცუდად არა. ეს შემთხვევით არ გავხსენი ხალხო რო იცოდეთ. არ და შემთხვევით გავხსენი, დავაი მიდი აბა შევარდეთ ბარემ ტყუილ არ შემოვიდოდით აქ რა დაგვიგდო. 90 დოლარში. 22 დოლარი. ტყუილა შემოვსულვართ. კაი, divine ორი ცალი. ეს რა არის? პროფიტია. აბა ანარქია ორი ცალი. ცუდია. ცუდია, ცუდია. კაი, ეს უნდა გავხსნა ორი ცალი, ხალხო. რასაც დავაგდებ, გავყიდი და გავაკეთებ ბეთლს. აუ, ძალიან ძლიერი ვარ. ვაიმე, რა საშინელებები დამიგდო. დედა ვატირე. კაი, ბეთლი შევუკვეთოთ ეხა ჩვენ. აჰა, მოდი იყოს. მოდი იყოს 20 დოლარიდან. კაროჩე არ მიგდებს ერთ წამით, მე ვიცი რაც უნდა ვქნა. სულ უნდა ჩავდო ერთი кейსი, პროსტა რომელი? რომელს უნდა აი ეს ახალი кейსი, არა ეს 30 დოლარი ღირს ცოტა. всё, ელეგანტი. რამდენი მოგდის? 12 ელეგანტი. დავაი. რამე გადაგვიგდე, აბა ეხა. 180 დოლარიანი ბეთლი. ორით თუ დავიწყეთ, ანუ ჩვენი მიზანია რომ 4-ზე მაინც ავიდეთ, ხო ამ ვიდეოში? აბა ვნახოთ თუ გამოგვივა 4-ზე ასვლა. მე ერთი იდეა მაქვს ამ ბეთლის მერე ვნახოთ თუ გამომივა. ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამომივა. პროსტა ვაგებთ ამას. კაი 30 დოლარს ვაგებთ. ამ სლეიტებმა ტვინი წაიღო. 20 დოლარს ვაგებთ. აბა ბოლოს მაინც არა სლეიტი და კაი ეს წავაგეთ. ეხა ნახეთ რა ხდება. ჩვენ გვაქვს 1200 დოლარი. კაი, აპგრეიდში. აპგრეიდში რა უნდა ვქნა ეხა იცით ხალხო მე? უნდა გავყიდო ძალიან ბევრი. Select all-ი არ გვაქვს? კაი, შევდივართ upgrade-ში. უთითებთ ყველა skins. კიდე უნდა გავყიდო რაღაც 4 სკინი კიდე უნდა გავყიდო ამის ზედავად. Upgrade-ი. ესე და აქ ვწერთ 4000 დოლარს. აქ კი არა, აქ უნდა დაგვეწერა ჩვენ 4000. აი ეს ავეპე, 27%. მე მგონია რომ მარცხნივ დააგდებს. ვაფშე მოიცა ამასაც იმას ვიზავ, მიუმატებ, ამას მიუმატებ. გავყიდი case battle-ში აქ რა ქულები გვაქვს 5000. ყოფნის? 5790. ო, კაკრას. ეხა უყურეთ. ძალიან გიჟი რაღაცა უნდა გავაკეთო. რაღაცას ნიშნავს ეს. ეს რაღაცას ნიშნავს. 4000. 27%-ზე ვართ მაინც. მარცხნივ მგონია რა. სწრაფად თუ დაიწყო ტრიალი, მოვიგეთ. თუ არა და წავაგეთ. წავაგეთ. აუ, მარჯვენა დამედო. რატომ მეგონა რომ მარცხნივ დააგდებდა პირველს? კაი, ეს შევაგდეთ 10x-ზე. მარცხნივ ისე. ეს დააგდო. უნამუსო ვიყვე დააგდო. არა. კაი რა. ღორი. მოკლედ, სულ ეს იყო დღევანდელი ვიდეო. დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ. პრომოკოდი ZERONO, აქ ვწერთ ZERONO-ს და გათამაშებაში იღებთ მონაწილეობას, სადაც ეს სამი სკინი თამაშდება. 5 დოლარზე შემოწე, როგორც გახსოვთ და უფრო დიდი შანსია ამ ორი სკინის მოგება. ასე რომ წარმატებით 5 დოლარს თუ დადებოზიტებთ, აი ამ სამი სკინის გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. მე დღეს დაგემშვიდობებით და აბა თქვენ იცით მომავალ ვიდეომდე. პაკა.